სტაფილოს ნატურალური პროდუქტი ბავშვებთან ასოცირდება თავისი რეკლამებით და ხარისხით. ბავშვებთან კი ცნობილი წამყვანი, ბავშვებისთვის საყვარელი გმირი გიორგი გოგიჩაშვილი ასოცირდება, რომელიც დღეს Made in for Georgia სტუმარი გახლავთ. რომელმაც სტაფილო მოგვიტანა. ლუკა, სტაფილო მოვიტანე. მიიღებთ? მივიღებთ თქვენ სტაფილოს. ხელი ზაფხული შევამობდი ამის მოყვანაში ბატონო. ახე როგორი სტაფილოა შეხედე. მოგწონს? ძალიან კარგი არის. ჩვენ ამ სტაფილოს შევიტანთ შიგნით. მთელი პროცესები უნდა გაიაროს ამ სტაფილოს. ჩვენ მაყურებელს ვანახებთ ნაგზას გადის თქვენამდე, სანამ ნატურალური პროდუქტი თქვენამდე მოვა. სტაფილო რომელიც გოგიჩამ მოგვიტანა. მომაკ ჯერ აქ ირეცხება. პირველად ირეცხება. მე ეს მიდის იქ. მე ავაზ ზემოთ ირეცხება. ზედმეტი რაცაა გარედან ეს ყველაფერი შორდება აი ამ აგრეგატში. მე მოდის წელი წყალი, ცივი წყალი და ეს ჩვენი სტაფილო მიწიდან ამოღებული მთელ პროცესებს გაერთვის და აღმოჩნდება კილაში უკვე. სტაფილო გაირეცხება და გადის ძალიან დიდ გზას. ანუ ნახევრად გაირეცხილი სტაფილო კიდე მრავალჯერ უნდა გაირეცხოს და აი იმ აპარატის მეშვეობით უფრო კარგად დაიწმინდება. შეგვიძლია მივიტანოთ იქ. როგორ არ შემიძლია, მაგის მეტი რა შემიძლია? ესე იგი ეს დანადგარი სტაფილოს ფერქს აცლის და ხდება აი ესეთი უნიკალური და ულამაზესი. ვიტამინებით სავსე, რაც თავარია. აქ უნდა მოვიტანო გამარჯვებას. სწორად მოვედი? სწორად მოვედით? შეიძლება დაგეხმაროთ და დავჭრათ ჩვენს? აქ კიდე უფრო სუფთავდება, ხედავ? ხო, აქ უფრო კიდე ქერქი კიდევ იცლება და შემდეგ იჭრება. აი როგორ უნდა ნახე? თქვენს ოჯახში ხშირად არის ხოლმე ნატურალური ხედავ ამე სტაფილო თუ ვართ ოჯახში. სტაფილო ბავშვებს სიმაღლეში ზრდის და ყველაზე ჯანმრთელობისთვის ყველაზე სასარგებლოა და თქვენ პატარებს სანამ პატარები იყვნენ ხშირად აძლევდით ხოლმე. ჩვენ კულას პროდუქციას ყიდულობთ, იმიტომ რომ არის ხართ ამ პროდუქციის. ნატურალურია, ჯერ აი წვენები, ჯემი, ეს ბოსტნეული, კიდე რაღაც სიახლეები ნახემი აქ. ქალებისთვის, სპეციალურად ქალებისთვის უნიკალური ხალხი. რომელიც ესე იგი არ გატირებს, იმიტომ რომ ეს ხალხი უკვე მოთუშულია ზეთში და კილებში არის. პირდაპირ უნდა უხდათ სადილს. რატო აღარ უნდა აღვარყორო ცელები, ხო? თვალები რო გეწვის, პირდაპირ არის გამზადებული. თქვენ სახში აი ზამთრობით როიციან ხოლმე მურაბებს აკეთებენ? ბებიები რო აკეთებდნენ, ნათია დღე და ღამე მურაბებს აკეთებს, რას ლაპარაკობ? აბარა, მაგრამ ჩვენ იმდენად გვყავს მურაბები, რომ ეს ნათიას გაკეთებული ჯემები არ ყოფნის და ამიტომ ამას ყიდულობთ ხოლმე. როგორც ჯემს, ასევე მურაბებს არის თუ გაგისინჯავს ლეღვის არის, შინდის, ატმის, გარგარის, არჩევანი არის ძალიან დიდი და მე უნდა გითხრა რომ ბარათიც კი მაქვს კულასი. დიახ, როგორც აქტიურ მომხმარებელს ამ პროდუქტისა და ამ ბარათის საშუალებით შეიძლება სხვათა შორის სახლშიც მოგიტანონ ეს მზა პროდუქტი. ეს არაჩვეულებრივი ახალი სერვისი არის კულასი, რომელიც მალე უკვე მოხმარებაში გადავა. ახლა მე გაჩვენებთ თუ როგორ მზადდება ბულგარული წიწაკა სანამ კონსერვში ჩაიყრება და სანამ თქვენ დააგემოვნებთ და გოგიჩა აქ დამხვდა. შემცვალე რა, შრომაში ვარ დილიდან. ხო? რა თქმა უნდა შეგცვლით. აბა ნანო კამიდი. თქვენ იცით ბატონო გიორგი რომ ბულგარულში შემავალი ვიტამინები ხელს უშლის დიაბეტის წარმოშობას. მე მეცაც გეტყვი, ძალიან კარგი ტოლმა გამოდის ამისგან. მოიცოდე ამ ბულგარულისგან. ბრინჯით და სტაფილოთი და არაჩვეულებრივი მეც ძალიან მიყვარს. დღეს ჩვენ ვაკეთებთ სტაფილოს არაჩვეულებრივ სამართო კონსერვს კულასგან. ეს სუშენ დაარჩია, ხო ეს? ეს სულ ჩემი გაკეთებულია. ძალიან სწრაფად ჭრი იცი? კი, ძალიან სწრაფად.
აკეთებთ ხოლმე საწმელებს? რა თქმა უნდა. კარგი მზარეული ვარ საერთოდ მე. ალბათ გეწოდინება ჩემი შვილებისგან. ხო, იცნობ ჩემს შვილებს. და უკეთებ ხოლმე რა ბავშვებს რაღაცებს, იმიტომ რომ კაცი სამზარეულოში უნდა იყოს მაგარი. და საერთოდ ყოველ ამბობს, რომ კაცს რომ ხელი აქვს, ისეთი ქაოს არ აქვს. მაგარი მწარე ხელი აქვს კაცს საერთოდ რა. მაგრამ რა კაცს უნდა ეწოდეს ცეცხლის დამთება, მწვადი შეწვა და აქედან გამომდინარე ყველანაირი კერძის გაკეთება, ხო? აი აქ არის წარმოდგენილი კულას პროდუქტები, ყემალი. აჯიკები, საწებელი, ყემალი. წამოდი კიდე რა განეთ ყემას სხვათა შორის ადრე წამლად უნიშნავდნენ, ვისაც კუჭის პრობლემები ჰქონდათ. გეთანხმები ნამდვილად და ეს ყემალი სუფთა ქართული მოვლენაა. კულა აწარმოებს ისეთ პროდუქტს, რომელიც საქართველოს სამზარეულოს ავიზიტო ბარათი არის ერთი სიტყვით. მაყვალი პლუს ალუბალი. რა გემრიელი იქნება? ვაშლი, ასკილი, ჯოლოსწენი, შინდი. თან ოჯახში სულ არის. ნუ ცდილობ ხოლმე რომ იყოს. აქ ნახე რა მხელა აი მაღაზიაში შესulis დროს ყურადღებას აქცევთ შეფუთულს. შეფუთოს თავისთავად. ეხლა ხედავ რომ გემოვნებით არის გაკეთებული. კი, ძალიან გემოვნებით არის. ვით და რა თავია გემრიელია შიგთავსი. ნიორი. მაგარია. ის წვილი. ანუ ჟავე სასორტი გვაქვს ეს არის თეთრი ბლის კომპოტი, მაგრამ მე ვნახე რა იცი, ასეთივე თლიანი ტყემლები რო არის ჩაწყობილი, ასეთივე და ჩაკაფულისთვის. ანუ ხორცს რომ მოყარშავ, აი ამ ტყემალს დაასხავ და ჩაკაფული გამოდის, ძალიან გემრიელი. ეს ის ქვეყნებია, სადაც კულას პროდუქცია გადის. ამია პოლონეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი, ყაზახეთი. ეს არაჩვეულებრივი ქარხანა ხელს უწყობს საქართველოს პოპულარიზაციას ამასთანავე და თან ისეთი გემრიელი პროდუქტი გაქვს, რომ ხალხი კმაყოფილი დარჩება აუცილებლად, როცა კულას პროდუქტს გასინჯებს. ამიტომაც არის წარმატებული ეს პროდუქცია. ხა ჩვენ გადავინაცვლებთ საწარმოში, სადაც უშუალოდ წვენი ისმება და ნახავთ როგორ და რა გზას გაქვს. წვენებში? და მოვიცე წამიყვანე რა წვენებში და წვენებში. ეხლა ჩვენ სწორედ Music Box-ის ერთ-ერთი Made for Georgia-ს დახმარებით ჩამოვასხამთ წვენს და ვნახავთ როგორ მზადდება ნატურალური ხილის წვენებით და რა გზას გადის ჩვენამდე. ესე იგი, ჩვენ ეხლა ვასხამთ ალუბლის და მაკვლის წვენს, რომელიც ძალიან გემრიელად გამოიყურება და სუნიც არაჩვეულებრივია. არ გადმომივიდეს. აჰა. შემდეგი ეტაპი არის ამ ავსებულ ბოთლს ვახურავთ. ჩაი არა ბოთლებმა როზედას. თქვენ ხართ ჩემი პირველი გადაცემის პირველი სტუმარი ავი არ მივარტყა. და იმედი მაქვს კარგად გავხსნი ამ გადაცემას. ეს გადაცემა იქნება წარმატებული, რამება. აი ნახე თუ არა. თუ ატყდება ზარები, კიდე გვაჩვენეთ, ხო აი ნახავ. ნატურალური ხილის წვენის შემდეგი ეტაპი არის სტერილიზაცია. ეხლა ჩვენ ამ ბოთლებს ჩავაწყობთ აქ, სადაც აიღებენ და გაუკეთებენ სტერილიზაციას და შემდეგ ეტიკეტს დაადებენ, რასაც ჩვენ აუცილებლად დავესწრებით და გავაკეთებთ. მომეხმარეება ნანუკა. ავწიოთ და ჩვენი ჩამოსხმული ხილის ნატურალური წვენი, რომელიც აქ აღნიშნავია, რომ მხოლოდ ქართული ხილისგან მზადდება, ეხლა გაივლის სტერილიზაციას. შემდეგ იქნება ეტიკეტის მიმაგრება, რომელსაც რა თქმა უნდა დავესწრებით და თქვენთან ერთად ჩვენს გავაკეთებთ. ეს ყველაფერი დამზადებულია საქართველოში და საქართველოსთვის. ნატურალური პროდუქტის ბოლო საფეხური არის ეტიკეტის მიკრობა, რასაც ახლა მე და გიორგი ვცდილობთ, რომ წარმატებით გავაკეთოთ. მე რაღაც მგონი არ გამომდის, მაგრამ ვცდილობ. ეს არის ტყემალი, რომელიც კულაში მზადდება. ამბობენ, რომ ტყემლის იმდენი რეცეპტი არსებობს, რამდენიც დიასახლისის არისო. გიორგი, შენ ტყემალი ალბათ თამწვანე გოჯთან ერთად ძალიან გიყვარს, ხო? ტყემალი ისე მიყვარს, თუ გინდა გოჯიც ნუ იქნება. ხო, არ პროფესიონალი? როგორია? აბა, არა, დავსინჯოთ, მე გავსაჯოთ. ანუ რაღაცა გამოვიდა. ან გოგიჩა გავედით ჩვენ ფინალში, ესე იგი, ბოთლებით დავაორთქლეთ იქ შავასხით წვენი ეტიკეტით მივაღარით და ახლა მზად არის ჩვენი არაჩვეულებრივი კულას პროდუქტი, რომ პირდაპირ ბაზარზე და სასოფლო მაღაზიებში გავიდეს.
ხო მე მინდა ცოტათი გადავუხვიოთ თემას და გადავუხვიოთ, ამოდი. გადავუხვიოთ და აბა. გითხოთ თქვენი მეტად ცნობილი და პოპულარული ოჯახის შესახებ. ხო? გითხე. ოჯახის წევრები სულ ნანუკა თქვენი ქალიშვილი, რომელიც სოფლიოში 50 საუკეთესო წარმატებულ და სექსუალურ გოგოს შორის შევიდა. წარმატებული დატოვე სექსუალური მოაშორე. აი რა შეგრძნება იყო, რომ აი თქვენი 21 წელს იყო მაშინ ნანუკა, ხო? ვინერვიულე რა შეგრძნება ნერვიულობ. ნერვიულობ. მამა ვარ ქართველი. ვინერვიულე. ნანუკა გოგიჩაიშვილი. გუში მკითხა ნანუკას, რომ მსახიობობა გინდა თუ არა თქო და ესე მიპასუხა, რომ მინდა და ყოველთვის მენდომებაო. აი ჩემი მშობლები მსახიობები არიან. ძალიან კარგი პროფესია, საერთოდ მსახიობობა არის ურთულესი პროფესია. ნანუკაც ძალიან პოპულარულია, თქვენი მეუღლეც აგრეთვე. თქვენს და თქვენი პატარა ქალიშვილი, რომელიც სავარაუდოდ რაღაცა ისეთ სიზამს, რომ ეჭვი მაქვს სამივეზე პოპულარული. ხო, რაღაცა სიზამს 4 ენაზე ლაპარაკობს უკვე, რაც თავარია. კარგად სწავლობს, კულას პროდუქცია უყვარს და არის ნიჭიერი და ძალიან ლამაზი გოგოა. გოგიჩაიშვილების ოჯახი საერთოდ კულას მომხმარებლები არიან. ჩვენ ძალიან წარმატებულად შევასრულეთ ჩვენი დავალება და ძალიან ბეჯითი თანამშრომლები ვიყავით ცოტახანი კულას ქარხნის. ხელებმა გადაწყაული. ბოლო ეტაპი დარჩა, რომ დავაგემოვნოთ ეს ჩვენიერი შესანიშნავი წვენები, რომელიც გაჯერებულია ვიტამინებით. რაღაც სადაც ჩაფიქრებული ხარ, მითხარი. მე მაქვს ერთი რაღაც ჩაფიქრებული, თქვენ გადაცემის მსვლელობის დროს ბევრჯერ აღნიშნეთ, რომ კულას ერთგული მომხმარებელი ხართ და მე უნდა გამოგცადო თამაში. თვალებ ახალმა უნდა გამოიცნოთ, რომელი ხილის ან ბოსტნეულის წვენია. მე გეტყვით, რომ ეს წვენი არის გემოგლობინისთვის ყველაზე მაგარი. ჯერ ადამიანები და უკვე ვიცი. დეგუსტატორი ხართ, ესე იგი? ჯოლო. შო. ეს ნამდვილად შოუ არის და ბატონი გოგიჩა, ეს კი წარმატებულად ასრულებს თავის დავალებას. აი. ეს არის შინდი და ალუბალი. ნამდვილად თქვენ მართალი ხართ, ეს გასაოცარი შედეგები აქვს გოგიჩას. უდენი. მოჭა? თქვენ ნამდვილად ერთგული მომხმარებელი ხართ კულას. ისე თვალის ამიხელისეულ. კულას პროდუქტის და არა, არ შეიძლება ვერ გამოიცნო, იმიტომ რომ 100%-ით ნატურალური წვენია და თავად დავწმუნდით, როდესაც იქ ხარშვის პროცესს უყურებთ, კი? კარგია. ძალიან დიდი მადლობა და მაყურებელს ვურჩევთ მეც და გოგიჩას, რომ შეიძინეთ კულას ნატურალური პროდუქტი. მithumetas რომ უამრავი დასახელების პროდუქტია კულას. მადლობა. ძალიან კულა.